David Hartley Musa პირველი მინდა უბრალოდ კითხვა დავსვა რატო გააქტიურდა ეს საკითხი ხელმეორების პასუხი რომ ახლა უბრალოდ პოლიტიკა მიდის ესე პრივატიზაციის და მხოლოდ ამით არის ნახელი ჩემს აზრით არ არის დამახსებული და თქვა ის ეკონომიკური თეორიის წინამძღვრები რასაც რამოდენიმე დღე არის მე ტელევიზიით არც ის არ არის გამართლებული, იმიტომ რომ გასადენის პრივატიზება არ არის ჩვეულებრივი სახელმწიფო ხარხის ან საწარმოს პრივატიზება, ან კიდე გასადენის პრივატიზება არ არის იგივე თქვათ რომელიმე მცირე ან საშუალო ხისის პრივატიზება, იმიტომ რომ ეს არის გაცილებით უფრო სხვა თემა, ვიდრე რომელიღაცა გაჩერებული ან მოქმედი სახელმწიფო საწარმოს პრივატიზების საკითხი. მეორე, მე ძალიან დიდ განსხვავებას ვხედავ ბაქო თბილისი ჯეიხანს, ბაქო თბილისი ეროზომის გასადენ ნავთობსადენს ერთის მხრივ და მეორე ამ მაგისტრალურ გასადენ შორის. ჯერ ერთი რომ მიმართულება არის სხვა, მეორე რომ ერთ შემთხვევაში სხვა სახელმწიფოსთან და სხვა კომპანიასთან გვაქვს საქმე, მეორე შემთხვევაში სხვა სახელმწიფოსთან და სხვა კომპანიასთან გვაქვს საქმე. მესამე ხომ არ არის ეს ასევე სხვა საკითხებთან ერთად ნაკადნახევებით რომ ბიუჯეტში მივიღოთ უფრო მეტი შემოსავლები ვიდრე თქვათ დღეს ეკონომიკური თვალსაზრისით რაიმე ტიპის შემოსავლებს ვიღებთ აქედან. ანუ იგივე როგორც იყო აქ საუბარი, აი სახოს ეს ტარიფზე ფიზიკური და იურიდიული პირების ტვირთი გაიზარდოს ერთის ყველა მომსახურების მიწოდებასთან დაკავშირებით და მეორეს რომ კერძო კომპანიის მიერ გადახდილი თანხები გაიზარდოს ბიუჯეტში, იმიტომ რომ ბოლო პერიოდის სხვა ცვლილებები, რაც ხორციელდება იგივე წარმოდგენილისა და გასახადოების კოდექსის პროექტი და სხვა საკითხები, ძირითადად ორიენტირებულია იქითვე, რომ ბიუჯეტში მივიღოთ მეტი ტვირთი, ანუ მეტი გადასახადი, გაიზარდოს ფიზიკური და იურიდიული პირების ტვირთი და ამით ბიუჯეტის მიმდინარე დეფიციტის საუბრო, რომელიც 1 მილიარდ ლარზე გაცილებით მეტია, იქნას ეტაპობრივად შემცირებული. არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო საკითხი, კი ბატონო, თავი დავანებოთ რუსეთს და საერთოდ გამოვიცხოთ რუსეთი. რას ვაკეთებთ იმის თავიდან მას არიდებულად, რასაც ქვია დაუკვირველი წარმომავლობის ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული კომპანიის მიერ წილი შეძენა. და თუ ეს ჯერჯერობით ამის პრივატიზებაზე არ არის საუბარი და მხოლოდ ამ მხოლოდ რაც უბრალოდ კანონში შესული ერთი რიგითი ცვლილება არის და თქვა ჯერ არ ვაპირებთ ამის პრივატიზებას, მაშინ რატო გააქტიურდა ეს საკითხი ახლა? კი ბატონო, მესმის რომ დაჩქარებული წესით არ ხდება ამ ცვლილების მიღება და თქვა პროცედურები დაცულია ამ თვალსაზრისით, მაგრამ მაინც რაღაც ძალიან უცბად გაჩნდა თემა კანონში ცვლილებასთან დაკავშირებით. მე ახლა უკვე პარლამენტი როდესაც საგანგებო რეჟიმში არ ასასესიო პერიოდებში მუშაობს, რატო ხდება ახლა ამის განხილვა და იგივე ვთქვათ მეტი დებატებისთვის დრო რატომ არ არის რომ ისე ვთქვათ სექტემბერში ოქტომბერში იქნა საკითხი განხილული. ბევრი კითხვაა დაგროვებული ამასთან დაკავშირებით, რაც ჩემს აზრით არსებობს და რასაც მე მგონი რომ პასუხი უნდა გაეცეს. და კიდე ერთი რეპლიკა, კაპიტალ სუნი აქვს იქიდან გამომდინარე რომ ჩვენთან არა გვაქვს ჩვენი კანონმდებლობის შეზღუდვა საიდან მოდის და როგორ მოდის კაპიტალი, ჩვენთვის ბოლო წლებში მნიშვნელოვანი იყო მიგვეღო ინვესტიციები და არ ქონდა მნიშვნელობა ვის მიერ ხდებოდა ინვესტირება, ამიტომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში მივიღეთ ის რომ ბოლო წლებში ინვესტირებული კაპიტალის 70%-ამდე არის ოფშორული ზონებიდან შემოსული კაპიტალი, რომლის მეპატრონის არ წარმოება არის ცნობილი, არც ბინარის ფიზიკური პირია, იურიდიული პირია, რა ინტერესები გააჩნია ქვეყანაში და ასე შემდეგ. კი ბატონო, კარგია რომ ინვესტიციები შემოდის ქვეყანაში, თუმცა როგორი ინვესტიციები შემოდის, ამასაც მნიშვნელობა არ მესმის, რომ ამის ფუფუნება არ ქონდა ვარდების რევოლუციის მერე მოსულ ხელისუფლებას, რომ კაპიტალი ერთმანეთისაგან განესხვავებინა, ეს ციმბრული ქვეყნის და ციმბრული კომპანიის კაპიტალი იყო თუ შედარებით უფრო ისეთი აღემიცემობით დაკავებული ქვეყნების და კომპანიების მიენერებული კაპიტალი, მაგრამ მეორეა, მე მგონი რომ ამ საკითხსაც უნდა მივუწოდეთ. ასე რომ მე მაინც საფრთხეს ვხედავ იმასთან დაკავშირებით, რასაც ვი ოფშორული ზონებიდან მიღებული კაპიტალი. და კიდე ერთ ფრაზას გადახსენებ, რატომ ვლადო აღსაუბრობდა 2005-2006 წლების საკითხზე, გახსოვთ თავის დროზე ჩუბაისის განმარტება. მან თქვა რომ საქართველოს წლების განმავლობაში რამდენ გასაც მოიხმარს გაზპრომის სისტემაში, ეს არის დღეღამის დანაკარგი. ანუ მან ამით თქვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით რუსეთი საქართველოს გაზს მიაწვდა, თუ არა ამას არ ქონდა არსებითი მნიშვნელობა, მისთვის მნიშვნელობა ჰქონდა პოლიტიკურ მომენტს.
მადლობა.